ჩემი წასულიდან გამოვარჩევ 2013-2014 არნოლდ კლასიკის ჩემპიონი გავხდი ესპანეთში. 2013-ში პირველი ავიღე და 2014-ში იგივე გავიმეორე რა. ჩემ ცხოვრებაში რა ვიცი, ყველაზე მნიშვნელოვანი ეგ არის, იმიტომ რომ მაშინ ვიწყებდი სპორტულ კარიერას და ეგ ნაბიჯები ჩემთვის აუცილებელი იყო, რომ მე პროფესიონალებში შევსულიყო. ასე რომ რა ვიცი, ერთ-ერთი დასამახსოვრებელი ეგ იყო ჩემი, იმიტომ რომ კონკურენცია დიდი იყო, იმიტომ რომ არნოლდ კლასიკის ერთ-ერთი ისეთი ფესტივალი არის არაოლიმპიურ სახეობაში, ჩვენი ოლიმპიადაა რა ეგრე რო ვთქვა. და თითქმის ყველა ქვეყნიდან იყვნენ რა ჩამოსულები, ვინც კი მიიღო ლიცენზია იმისთვის, რომ აქ ტურნირისთვის გამოსულიყო და ასე რომ ნუ ზუსტად ახლა ქვეყნები აღარ მახსოვს, მაგრამ ბევრი ვიყავი, სადაც სადღაც მე მგონი 20 კაცამდე იყო შეჯიბზე რა. მოძრაობები იყო კლასიკურად ამოწევა შტანგის, არა მანქანის აწევა რაოდენობაში, საბურავის გადაგდება, ქვების დადება და ეგეთი კლასიკური მოძრაობები, რაც კი ტარდება სტრონგმენში და რა ვიცი, თითქმის არა, როგორც მახსოვს, ხუთი მოძრაობა და ხუთი ვეზე პირველზე ვიყავი რა. ვერავერ მომიყვა. არც ნერვიულობდი, საერთოდ ისე მეგონა რომ საქართველოს ჩემპიონატზე გავდიოდით და არც ემოციები არ მქონია, რატო არ ვიცი. შეიძლება ეხლა ამ ბოლო ხანებში უფრო მეტად ემოციური ვიყო ჩემი შეჯიბრებიდან გამომდინარე, ვიდრე მაშინ. აი არაფერს დავჯავლოთ ვაფშე. მოძრაობებს რაც შეეხება, მიადგილდება თითქმის ყველა, ერთადერთი მოძრაობა რომელსაც ვერ ვიტან, ეს არის განტელი საწევა. რაზეც ტრიცეპსი გამიწდა, კუნთი აწყდა ძვიდან თავიდან ბოლომდე და მის მერე ეს ხელი კი ძლიერია, მაგრამ ისე ვეღარა ვარ ფსიქოლოგიურად როგორც უნდა ვიყო და მე ზიზღება სადაც განტელი. არ ვიცი, შეიძლება ფსიქოლოგიური მომენტიც იყოს, მაგრამ უკვე გადალახული მაქვს ეს, მაგრამ მაინც არაკომფორტულად ამაქვს ამ ხელზე განტელის საწევა რა. წელს მინდოდა ლასუგაში ტარდება World Deadlift Championship, ამოწევაში სოფლიო ჩემპიონატი, გინესის რეკორდიცაა, იმიტომ რომ 505 არის შეკვეთილი და რა ვიცი, 10-12 სპორტსმენი იღებს მონაწილეობას, მაგრამ სამწუხაროდ წელს ვერ ვიღებ მონაწილეობას იმის გამო, რომ ტრავმები მაქვს ძალიან ბევრი. და ეხლა მანჩესტერში შეჯიბრის მერე გავიარე ექიმებთან კონსულტაცია, უთხარი ჩემი პრობლემების შესახებ. ესაა რომ სულ მომძდევთ ტრავმები, ყოველ ორ თვეში ერთხელ, ყოველ ერთ თვეში ერთხელ, სულ კუნთი მაქვს გახეული და მითხეს იქ შემამოწმეს ყველაფერი, გავიარეთ ნორმალურად და მითხესო, ანუ დასვენება მჭირდება, ანუ რესტარტი როგორც ასე რობოტებს აქვთ ისე, იმიტომ რომ ადამიანის ესე იგი ჩემი ორგანიზმის მაქსიმუმმა გამოწურული რა და ითხოვს ორგანიზმს დასვენებას და მე არ ვასვენებ. იმიტომ რომ ყოველ შეჯიბზე როცა გავდიოდი, ენერგიაზე ვიყავდი და ერთი სული მქონდა როდის მოვიდოდა და არ ვიღლებოდი და ეხლა ესე ვიყავი, ეს ერთი წელი, აი დაღრილი მივდიოდი, აი რაღაცნაირად ვარჯიშებზე კიდე ნორმალურად, მაგრამ შეჯიბზე აი რო გეზარება ეგეთი პონტი იყო რა. ხო რა. მითხესო დაისვენეო. ეხლა სადღაც ერთი თვია, საერთოდ არ მოვარჯიშებია და მაგრათ მისწორდება. და დავიწყებ ალბათ სადღაც ერთ თვეში უკვე დავიწყებ მომზადებას მომავალი წლისთვის. თუ ვინმე მოხსნა 505 წელს, მაშინ შემდეგი წონა რაც იქნება, იმ წონაზე მომემზადები, ეს იქნება 508 თუ 510. თუ ვერ მოხსნა, ისევე 505 იქნება და რაშიც მაქვს რესურსი და ვიცილო და ვთლირო რომ გავაკეთებ და შემიძლია ამოწევაა და სადღაც ერთი წელიზე მეტი მექნება რომ მომემზადო და ჩავიკეტები ჩემთან სახში დარბაში. სახში მოხს დარბაზი გაკეთებული და მომემზადები 100%. თანაც დასვენებული ვიქნები და არც ვიჩქარებ შეჯიბრისთვის. ძალიან დიდი დრო მექნება და ნაბიჯნაბიც უნდა მიყვი ყველაფერი და გავაკეთო, იმიტომ რომ ასაკიცე ხა ისეთი მაქვს, სადღაც 4 წელიწადი დამჭა პროფესიულ კარიერაში და მინდა რომ ეს წლები გამოვიყენო. ლევან საგინაშვილი, ლაშა ტალახაძე, კონსტანტინე ჯანაში. ნუ რა ვიცი, ახლა ამ ორ პიროვნებაზე რაც შეეხება ლევანეს და ლაშას, მაგარი ბედნიერი ვარო, ჩემი ძმაკაცები არიან და ამაყივარ, იმიტომ რომ ეგეთი ძმები მყავს და რა ვიცი, ჩემ თავსაც მივაწევდი ახლა მაგერსაც კი. ჩემი კარიერა გამომდინარე როგორც ლაშას და ლევანის, აი ეგეთი დიდი ტიტულები რაც ლაშას და ლევანის აქვს, ეგეთი არ ამოქვს, მაგრამ მაინც საქართველოს სახელით გამოვდივარ და ვთვლირო საქართველოში ჩემზე ძლიერიც, ნუ რაც დავიწყეს მოტი, მის მერე არ არიან, ვერ მიგებიან, მაგრამ სოფლიოს მასშტაბითაც ისევა და ევროპის მასშტაბითაც. რა ვიცი, ერთმა კაცმა მითხა ხოთაშორის ქუთაისში, რო გიყურებთო სამივესო, ხო, გული
ესე იგიო, სიხარულით მევსებაო, იმიტომ რომ რომ ვკითხულობო ჩვენი წინაპრების ისტორიასო, იყო ასეთი პერიოდიო, როცა მწერლების ბუმი იყო. როგორ ისეთი მწერლებისო, რომლებსაც დღემდე სახელი აქვს. აკაკი ვაჟა ილია, რა ვიცი, ბევრი იყო გალაქტიონის უყველა, ისეთი მიწყობილი ერთად და მერე გაქრა ეს ყველაფერი. მის მერე მოდის პერიოდი და ჩვენს ისტორიაში ისე მოხდაო, რომ ლევანი, ლაშა და კონსტანტინე ერთი წონის ერთი სიმაღლის და რა ვიცი, სასწაულის შედეგების რაღაცნაირად ერთ დროს ერთ ეპოქაში დაემთხვიეთო და რა ვიცი, מחარებთო და რა ვიცი, შეიძლება რა ვიცი, ეს ასეც უნდა ყოფილიყო და რა ვიცი, ბედნიერი ვარ მაგარი, რომ ლაშასთან ლევანის გვერდითა ვარ. და რა ვიცი, მაგარი შეგზნება ასეთი ძმაკაცები რო ხავს და რა შეეხება იმას სპორტიები რო სპორტის სახეობები რო გავცვალოთ, იმდენად განსხვავებული სპორტის სახეობებია. მე ვცადე კლავჭიდი, ვცადე რა, მაინტერესებდა რას ვიზამდე და მეგონა რომ სამ თვეში აი რაღაცას ხელს გადავწევდი ხო რა. ნუ ვარ მოვატყოთ, აფელი არ გამომივიდა, იმიტომ რომ წლები ჭირდება მაგას, იმიტომ რომ ხესის და აი შიგნით აი თითების და მაჯის განვითარებას ძალიან დიდი დრო ჭირდება. კუნთი შეიძლება გაზარდო ცოტა ხანში, მაგრამ ხეს და თითებს და მაჯას დიდი დრო ჭირდება, დიდი გამოსთილება უნდა, სულ ხელის წევა უნდა და რთული სახეობაა და შტანგას რაც შეეხება, შტანგაში უნდა შეხვიდე ბავშვობიდან, რომ ის ტექნიკა შეიხორცო, რაც შტანგას აქვს. დღესაც სწავლობს ლაშა, სწავლობს იცის ყველაფერი, მაგრამ მიუთითებენ, რომ აი აქ რაღაცა დაგაკდა, აქ რაღაცა და ისეთ სპორტ სახეობა, სადაც ტექნიკას დიდი მნიშვნელობა აქვს. და სტროგმენს რაც შეეხება, სტროგმენი ცოტა ვირული სპორტის სახეობაა, არც ტექნიკა ჭირდება იმდენად მეტი, რაც თქვათ შტანგაში. არის უფრო მეტად ასე მგონია ლაშა უფრო გაგაჩავდა სტროგმენს ვიდრე ლევანი თქო. ასე ფიქრო ხო რა, ლაშასო შევეკითხე, ხელისხნებით არა არაო ასე მეთქრა. ლევალი არა, ლევალი არა, ლევალის პიტავი კატეგორიული უარი აქვს მაგ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ რო შეხედავ სტროგმენის ვიდი აქვს უზარმაზარი, ამხელა ყავჭიდა საერთოდ არ მინახე მე. კი, ლაშა ძალიან დიდი ბიჭია, მაგრამ აი შტანგისტების ფორმებში ზის, რაფერაც უნდა იყოს, თქვა ძიმეწონის არა შტანგისტი. ეს სტროგმენის ჟანზია, აი რო შეხედავ, გეგონა, აი რო არიწოდე, ეგონება რომ სტრონგმენია, დიდ წონებს წევს რაღაცა, არა და კლავჭიდელია უბრალოდ. იმნაირი განიერია, ბიჭო, ხანდახან გვერდში რო უდგები, ჩემი თავი მგონია ეგ რა ხვია, პატარა ადამიანი რა, ესე დიდი. რა ვიცი.